ამ ღეროვანი უჯრედების ბანკი რომ არსებობდა ზოგადად მსოფლიოში ვიცოდი, იმიტომ რომ ესპანეთში არის ყველაზე დიდი ევროპაში ბანკი ღეროვანი უჯრედების და მსოფლიოში მეორე არის ეს სიდიდით. ასე რომ ვიცოდი ღეროვანი უჯრედების შესახებაც ვიცოდი ამ ბანკის შესახებ, მაგრამ საქართველოში რომ იხსნებოდა, რომ კეთდებოდა, ეს გავიგე ზუსტად დაახლოებით 8 წლის წინ, ზუსტად მაშინ როცა ტყუპებზე ვიყავი ფეხმძიმე. და იმ წუთში გავიგე თუ არა გადავწყვიტე რომ ჩემი შვილების ღეროვანი უჯრედები ჩემენახა ამ ბანკში. მერე მოვიციე ინფორმაცია, გავიგე როგორ იყო რისკ გაკეთება იყო საჭირო და გავაჩინე თუ არა ტყუპები, მათ ღეროვანი უჯრედები ორივესი შევინახე. და იმედი მაქვს რომ არასოდეს არ დაგჭირდება მათი გამოყენება, მაგრამ თუ დაგჭირდა ისიც ვიცი რამდენ დაავადებას შველს. ამ ყველაფერზე ინფორმაცია დაახლოებით 5 წლის წინ მაშინ გავიგე, როცა ორსულად ვიყავი. თავიდან ძალიან დავინტერესდი, ინფორმაცია არ მქონდა ფაქტიურად. ვაგროვებდი ამ ინფორმაციას როგორც ოფიციალურ საიტებზე, ასევე მეგობრებთან, ნაცნობებთან და ვცდილობდი ისეთ ადამიანებისთვის დამესვა კითხვა, ვინც ობიექტურად გამცემდა პასუხს, იმიტომ რომ აღიარებ ნამდვილად არც ისე ბევრი გამიგება ამ საკითხში და მიმართე ადამიანებს, ვისაც ვენდობოდი და ვთვლიდი, რომ მათი აზრი საკმაოდ კომპეტენტური იყო. მირჩიეს და ნუ მეც დავფიქრდი და ნუ მივედი იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ხვალისთვის, ზეგისთვის შეიძლება ერთ წელიწადშიც ეს არაფერის რეალურ შედეგს არაფერს არ მოიტანდა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ყველაფერი ასე ვითარდება, ვითარდება ტექნოლოგიები მედიცინაში, ზოგადად ჩვენს ირგვლივ, 10 წლის შემდეგ ამან შეიძლება გადაარჩინოს ვინმე სიცოცხლე, გადაარჩინოს ჩემი შვილის, იმისი შვილი, შეიძლება დაძმის თვისაც გამოდგეს და ეს ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანი იყო, რადგან სამი შვილი მყავს და მესამე შვილის ჭიპლარის სისხლი შევინახე. ნახოთ, იმედია რომ საერთოდ არ დაჭირდებათ და ყველანი ჯანმრთელები და ყოჩაღები იქნებიან, მაგრამ რაღაც თავს უფრო დასხეულად ვქნობ, რაღაცა ვიცი რომ ცოტათი მეტი გავაკეთე ამ შემთხვევაში. ღეროვანი უჯრედების შენახვა გადაწყვიტე მაშინ, როდესაც გავიგე რომ ასეთი ბანკი საქართველოში შეიქმნა და მე შემიძლია გავიგეთ, გამოვიკითხე როგორც ხდება ხოლმე სანამ ნაბიჯის გადადგა სამედიცინო სფეროში, მიცულდეს როდესაც შვილს ახებან და შვილის ჯანმრთელობას და როდესაც გავიგე რომ ესეთი სოლიდური ორგანიზაცია და ამდენად სანდო შემდგომ დავიწყე ამაზე უკვე სერიოზულად ფიქრი და ცალსახად ჩამოყალიბდი, იმიტომ რომ რაც კი წამიკითხავს მე როგორც არაპროფესიონალს ამ მიმართულებით, მაგრამ საკმაოდ დაინტერესებულს სამედიცინო საკითხებით, ფაქტობრივად მომავალი, ანუ ხვალინდელი დღე დიდწილად უკვე აღმოჩენილი ყოველ შემთხვევაში სამედიცინო მიმართულებით, დიდწილად უკავშირდება სწორედ იმ სამუშაოებს, ექსპერიმენტებს, რომელიც ღეროვან უჯრედებზე ტარდება. ასე რომ, რა თქმა უნდა, რადგან ამის საშუალება იყო, ნინისაც ეს იყო თითქმის 5 წლის წინათ, 2010 წელს იყო, რომ ივნისში, როდესაც ნინი გაჩნდა და მაშინვე ცხადია და უკავშირდით, მანამდე პროფესორი და უკავშირდით და მოვიდნენ და შეინახეს შემდგომ ნინის ეს სისხლი ღეროვანი უჯრედების შემცველი ჯიბლარიდან აღებული. მე როგორ მალევე შემოგვემოდა ლიზა, წელიწად ნახევარი და რა თქმა უნდა მისი ასე ვთქვათ სისხლი შეემატა ბანკს და სულ ცოტა ხნის წინათ 12 ნოემბერს, ანუ ახლა როდესაც ინტერვიუ ვცდეთ, ერთი თვეს არ არის ჯერ გასული, შემოგვემოდა მარიამი. რა თქმა უნდა, მარიამიც მივამატეთ. ის რა არის ამ შემთხვევაში, შინაგანად გაქვს იმის შეგრძნება, რომ ბევრად მეტად ხარ დაზღვეული, ღმერთმა აშოვოს ყველას და ერთადერთი რაც ასეთ დროს აქვს ჩვეულს აფიქრილი, რომ ღმერთმა არასოდეს დააჭიროს და თუ რაიმე შეიძლება გაუხარდეს მშობელს, ჰაერს გატანებული ფულის შეგრძნება არასოდეს გიხრება. აი ეს დახარჯული თანხანე და არაფერში არ გამოადგენ და სწორედ ეს შემთხვევა, როდესაც არაფერში გადახდილი ერთი შეხედვით, ამ დროს ეს არაფერი არის ძალიან დიდი რამ არის, ევრი რამისგან დაზღვევის შეგრძნება და ჩემი აზრით თუ რაიმეში აუცილებელია, მე შენს მოგზალებულას მოგახსენებთ, აუცილებელი თუ რაიმეში ვთქო კაპიტალ დაბანდება, თუ ამის უბრალოდ საშუალება არის, ხო? მე მაგალითად აშკარად ვფიქრობ, რომ სხვა რამე ჯობია მოაკლო და ამ მიმართულებით ვცდილობ გააკეთოს ადამიანმა დაზღვევა. ის რა არის, დავით თავისუფლოს თავი და პირველ რიგში ეს არის დიდი რამ დაცვის კუთხით შვილისთვის. მით უმეტეს, როდესაც მე რამდენადაც ვარ ინფორმირებული,
არამარტო შვილისთვის, არამედ თქვა თუ უახლოესი ნათესავისთვის, ოჯახის წევრისთვის ასევე შეიძლება იყოს ეს გამოსადეგი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ღმერთმა არასოდეს დააჯილოს ადამიანს, ხო ასეთი რამ. და ეს რა არის? წამიგითხავს ისიც, რომ ხოთ შეიძლება ხვალდაზე მაინც ადამიანის ჯიბლარის დანაღებული სისხლი აუცილებელი არ იყოს მედიცინისთვის, მაგრამ კაცმა არის ის როგორ ჩამოყალიბდება. ნუ წამიგითხავს, რომ თქვა ელენთიდან შეიძლება თქვათ მიღებული იყოს ასე უჯრედები, რომელიც აი იქიდან მოხდეს უკვე სისხლიდან ასე ვთქვათ არათავიდანაღებული, არამედ შემდგომაც ეგორი გამოცალგება თუ გენერირდება აი ამ უჯრედების, მაგრამ ნუ როდესაც უკვე არის განადირებული და მის შესაძლებლობა, თან ალტერნატივა როგორია? ან უნდა გადააგდო, ან შეინახო, ხო? ნუ რა თქმა უნდა მე ვარჩიებით უმეტეს რომ მე როდესაც ვნახე თქვათ იქ საცავები დამათვალიერებინეს, ვიცი რომ ძალიან ყურადღებით ეპრობიო ყველაფერს მომწონს მენეჯმენტი. ძალიან ყურადღებით არიან თქვათ იგივე ტაქტიანად ურთიერთობაში თავაზინა, თამაცაც აქვს მნიშვნელობა. ანუ ერთი არო კეთილშობილი საქმე წამოიწყო და მეორე თავის მომმა რამდენად შეუძლია ორგანიზაციას. ამ შემთხვევაში სიხარული ჩემელი თქო, მე მაქვს მართლაც იმის განცდა, რომ თქოთ აი ჩემი შვილების აი ეს თქოთ სისხლი არის თქოთ საიმედოდ შენახული, ასე რომ მე ვფიქრობ, რაც მეტი ვიქნებით, უკეთესი იმდენ მეტი იქნება უფრო მეტად დაცული და დაზღვეული და ყველას უსურებს სულიდაგულით, რომ არასდროს არ დაჭიროებოდეთ აი ყველაფრის გამოყენება. ყავს ხუთი შვილი და ეს რაღაც ტელევიზიით ყოველთვის იმესმოდ, რაღაც სერიალებს ერთად არ უყურებ, მაგრამ სერიალებშიც იყო რაღაც ეს ამის, ვინცაც ქონდა შენახული, რამდენად ჯანმრთელობის გარანტია არის და მაგრამაც ეს დამამახსოვრდა და რომ გავიგერო აქაც იყო ეს სისხლის ბანკი ჯეოქორდი ვესტუმრე ბოლოთეს ორსულობის ბოლოთეებში და წამოვიღე ეს კონტეინერი და მას შემდეგ კიდევ შემეძინა ორი და ანუ ვინახავ ამ ბანკს თანამშრომლობა ასე თქვა ამ ბანკთან და ძალიან რაღაც მშვიდად ვარ მერთმა დაიფაროს მაცხოვრებაში რა მოხდეს, მაგრამ ერთგვარი ჯანმრთელობის გარანტია არის ეს ბავშვისთვის. თვითონ ბანკში იმდენად კარგი თანამშრომლები არიან, იმდენად კეთილად გააგაცობენ და შედიან კლიენტის მდგომარეობაში, რომ იქ გადახდის ფორმაც ძალიან ლოიალური არის და არის და უშეთ შეგზად განმადებით გამოიყენოთ ეს მომსახურება და ასე თქვა ძალიან საიმედოდ გზნობ თავს.